2020 წლის განმავლობაში გასაქირავებელი ფასების ინდექსი კი კლებადი ტენდენციით გამოირჩეოდა. ყველაზე დიდი კლება ლოკდაუნის დროს დაფიქსირდა 5.9% აპრილ-მაისში და 7% აგვისტო-ნოემბერში. ამის შესახებ ISET-ის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშია აღნიშნული. კვლევაში ასევე მოცემულია, თუ როგორ იყო უძრავი ქონების გაქირავების საშუალო ფასები უბნების მიხედვით 2020 წელს. როგორც კვლევიდან ირკვევა, თბილისში გაქირავების საშუალო ფასი ზოგადად 1 კვადრატულზე 6 დოლარი ნახევარია, აქედან ყველაზე ძვირი 9 დოლარი იყო. წმინდა სოლოლაკში, ხოლო ყველაზე იაფი 2.8 დოლარი ორხევში. 2020 წლის აპრილ-ივნისში უძრავი ქონების გასაყიდი ფასების ინდექსი 6.7% შემცირდა, თუმცა დარჩენილი წლის ბოლომდე შეინარჩუნა ზრდის ტენდენცია. მათივე ცნობით, 2020 წელს წინა წელთან შედარებით 29.4% შემცირდა უძრავი ქონების გაყიდვების რიცხვი საქართველოში. ამასთან, წლის განმავლობაში კლებადი ტრენდით გამოირჩეოდა გასაქირავებელი ფასების ინდექსიც. კვლევაში ასევე მოცემულია, თუ როგორი იყო უძრავი ქონების საშუალო გასაყიდი ფასი უბნების მიხედვით 2020 წელს. როგორც ამავე კვლევაშია მოცემული, თბილისში გასაყიდი საშუალო ფასი ზოგადად 2896 ლარი იყო, აქედან ყველაზე ძვირი, როგორც ქირის შემთხვევაში, ასევე ყიდვის შემთხვევაში არის მთაწმინდა სოლოლაკი 4123 ლარი, ხოლო ყველაზე იაფი 988 ლარი ლილოში. უძრავი ქონების საშუალო გასაყიდ ფასთან დაკავშირებით დეტალურ მონაცემებს გრაფიკაზეც ხედავთ. ჩვენ კი ISET-ის მიერ მომზადებული უძრავი ქონების ბაზრის მაჩვენებელზე საუბარს გიორგი პაპავასთან, კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტთან ერთად ვაგზელებთ. გილამშვიდობის კიდევ ერთხელ გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჯამში როგორ იყო 2020 წელი უძრავი ქონებისთვის, გასაყიდი უძრავი ქონების მიმართულებით? მე ვეცადე რომ მოკლედ შემიჯამებინა, მაგრამ საინტერესო უშუალოდ თქვენი მიერ მოცემული რიცხვები რას აჩვენებს პანდემიური წელი? ხო, პირველში დიდი მადლობა, არც ისე მოკლე იყო თქვენი შეჯამება და მადლობა ამისთვის. ძალიან ჩვენი კვლევის ასე თქვა ძირითად მიმნებებს ხაზი გავუსვით. 2020 წელი მოკლედ შეგვიძლია ასე შევაჯამოთ. გასაყიდი ფასები მნიშვნელოვნად არ დაკორექტირებულა დოლარში გამოხატული ინდექსის ნაწილში, თუმცა ვარდნა იყო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქირის მიმართულებით. ასევე თქვენ თქვით, რომ 29%-ით შემცირდა გაყიდვები. თუ მხოლოდ თბილისში ხედავთ, ეს 27%-იანი ვარდნა იყო. ასევე ძალიან მაღალი კლება იყო აჭარის რეგიონში, სადაც 51%-ით შემცირდა ტრანზაქციების რაოდენობა. ყველაზე ნაკლები ვარდნა იყო მცხეთა-მთიანეთის რაიონში, რეგიონში, სადაც მხოლოდ 2%-იან ვარდნასთან ჰქონდა საქმე. გარდა იმისა, რომ გაყიდვება დაიკლო და ჯამში 163000 კვადრატული მეტრიდან ჩამოვიდა 115000-მდე, მნიშვნელოვანია, რომ ძალიან შემცირდა მიწოდების ნაწილიც, ანუ ასე ვთქვათ, ბაზარს ახალი აშენებული ფართი გაცილებით ნაკლები, თითქმის განახევრებული რაოდენობით მიაწოდეს და მაგალითად გლდანში ჰქონდა ვარდნა 50%, ვერა მთაწმინდაზე 80-90%. ვაკე გამოირჩა პოზიტიური ტრენდით, სადაც 50%-იანი ზრდა იყო. რომ შევაჯამო, ანუ გვაქვს ერთის ხელ გაყიდვების ვარდნა, გვაქვს ასევე მიწოდების კლება, ფასების კორექტირება ჯერ მნიშვნელოვნად დოლარში გამოხატული არ ჩანს, თუმცა დაკორექტირებულია ქირის ნაწილში. ხომ არ იყო ხელშემწყობი სუბსიდირების ნაწილი? ეს იყო ალბათ ერთ-ერთი განმაპირობებელი, რის გამოც ფასები არ შემცირდა 2000 წელს. ახსნა როგორი აქ ამ ყოველში, იმიტომ რომ კრიზისებს და მითუმეტეს ამ დონისას ახლავს ხო ეს ყველაფერი? დიახ, შემცირებულ მიწოდებასთან ერთად ერთ-ერთი ახსნა იმისი, რომ ფასებმა კორექცია მნიშვნელოვნად არ განიცადა, სავარაუდოდ შეასრულა ზუსტად იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამა. მამანაც ხელი შეუწყო, რომ დეველოპერებს გამოიყენებინათ ეს ინსტრუმენტი, როგორც მარკეტინგული და ასევე რაღაც საშეღავათო მექანიზმი მოხმარებლებისთვის და არ დაეკორექტირებინათ ფასები მნიშვნელოვნად. საომავლოდ დამოკიდებული, ანუ სუბსიდირების პროგრამა ცხადია, რომ აღარ გაგრძელდება, ეხა უკვე მნიშვნელოვანია, როგორი ბალანსი მოხდება შემცირებულ მიწოდებასა და შემცირებულ მოთხოვნას შორის. და როდის აღდგება რეალურად ალბათ ტურიზმის სექტორი მათ შორის და თქვა რაღაც პოზიტიური ტრენდი შეიძლება იყოს დამოკიდებული მომავალთვეში დაკავშირებული იმასთან, რომ თუ ასე თუ ისე ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობეს და ნაწილი ტრანზაქციების, როგორც გამყიდველის, ისე მომყიდველის ხარეს, რომლებიც თავს იკავებდნენ 2020 წლის განმავლობაში გარკვეული გადაწყვეტილებების მიღებისკენ, აქაც ალბათ უფრო უნდა დავინახოთ ტრანზაქციების მატება, თუ ის გაურკვევლობა, რაც ეკონომიკურ განვითარებას უკავშირდება, შემცირდება. თქვენ ახსენეთ, რომ აჭარაში იყო საკმაოდ მაღალი ვარდნა, თქვათ, გაყიდვების რეგიონების მიხედვით.
რომელი ლოკაციები გამოირჩეოდა თქვა ყველაზე შემცირებული მოთხოვნით? აი, პირველ ადგილზე როგორც გითხარით, აჭარა იყო 51%-იანი ვარდნით, მეორე ადგილზე თბილისი იყო 27%-იანი ვარდნა იყო და თბილისის წილი გაყიდვებში შემცირდა ამის გამო 41-დან 27%-ამდე, ანუ და ასევე ნუნები აჭარის წილის შემცირდა. ცხეთამთიანეთში იყო ყველაზე დაბალი ვარდნა და ახლობით 20-დან 30%-ამდე იყო. იმერეთში, გურიაში ეს იყო რაში ლოკაციებზე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ვარდნა. ამასაც მნიშვნელობა ჰქონდა კი. კლება იყო ყველგან თქვა ყველა ტიპის სეგმენტში, თქვა ეკონომში, საშუალოშიც, პრემიუმშიც, თუ აი ესეთ ჩაშლილოთ მონაცემები და სამ. ანუ ჩვენი კვლევის ფარგლებში ეს ჩაშლა არ გვაქვს გაკეთებული ეკონომ და სხვა ტიპის ბინებს შორის. ერთი რაც შეგვიძლია დავინახოთ არის, რომ ჩვენ ვადევნებთ აღურს ორ მაჩვენებელს. ერთი არის საშუალო გასაყიდი ფასი, რომელიც უბრალოდ ამობს ტრანზაქციების საშუალო ფასი, ასე ვთქვათ, განცხადებები, რომელებიც გამოყენებული აქვთ გამყიდველებს, თუ რა ფასად ყიდიან უძრავებს. მაგრამ ამის გარდა ჩვენ ვითვლით ინდექსს, რომელიც რეალურად გვეუბნება კონკრეტული ტიპიური სახლი დროში როგორ იცვლება. ამიტომ ჩვენ ხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ტიპიური სახლის ფასი შემცირებულია 2020 წელს, საშუალო გასაყიდი ფასი რეალურად ორი უბნის გარდა თბილისში თითქმის ყველგან გაზრდილია. ანუ საშუალო ფასი იზრდება, რაც მეტყველებს იმაზე, რომ მახასიათებლები თვითონ ბინების, რომლებიც და ზოგადად უძრავი ქონების, რომელიც დღეს მიეწოდება ბაზარს, თქვა ორი წინაწლებთან შედარებით გაუმჯობესებული, ანუ უფრო მაღალი ხარისხის პროდუქციას აწვდის გამყიდველი ბაზარს, ამის ხარჯზე საშუალო ფასი მატულობს. თუმცა თუ ჩვენ მაყურებელს აინტერესებს, თქვა თავისი კონკრეტული ბინის ფასი შეიცვალა თუ არა ამ წლების განმავლობაში, მაშინ პასუხია, რომ 2020 წელს ცილედი კლება გქონდა. ამიტომ მათ შორის საქსტატმაც დაიწყო უკვე უძრავი ქონების ინდექსის გამოქვეყნება, რომელიც ჩვენს გავს იყენებს IMF-ის მეთოდოლოგიას და ისიც ზუსტად ტიპიური სახლის, ასე ვთქვათ, ინდექს მიყვება. მეთოდოლოგია იგივეა. გაგვიხარდა, რომ როცა გამოქვეყნდა ჩვენი მონაცემები, ძალიან ახლოს იყო ერთმანეთთან, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა წყაროს ვიყენებთ. აქვე მადლობა მინდა უთხრათ IBIS-ის, რომელიც გვეხმარება მონაცემების შეგროვებაში და ასევე ლივოჯის, რომელიც ჩვენი ახალი პარტნიორია და მის, ასე ვთქვათ, ვებგვერდზე განთავსებულ ინფორმაციას ვიყენებთ ჩვენ ამ ინდექსის მოსაკვეთად. რო შევაჯამორით ის დავიწყე, ანუ თუ ადამიანს აინტერესებს მის სახლის ფასი გაიზარდა თუ არა 2020 წელს, პასუხი არ ამცირედი კლება იყო, თუმცა საშუალო ფასი თბილისში გასწრებს. ეს კარგი არავისთვის არ არის ალბათ ღირებულება იმ ქონების, რაც საქართველოს შემთხვევაში ერთად უძრავი ქონები წარმოადგენს, კლებისკენ წასვლა არც ისე პოზიტიური სიგნალი. ანუ თქვენს აღნიშნეთ, აი აპრილ-მაისში იყო ვარდნა დაახლოებით 7%-იანი ინდექსი, შემდეგ დაახლოებით 3-4%-ით აღდგენა გამოიკვეთა უკვე შემდეგი თვეების განმავლობაში 2020 წელს ჯამში დაახლოებით 2% პუნქტი. ქირის შემთხვევაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ვარდნა იყო თქვენ კვლევაშიც, არ დარამ მხოლოდ თქვენთანაც ბოლო პერიოდის განმავლობაში მოთხოვნის შემცირების ხარჯზე ეს სეგმენტი რაღაცნაირად არც აქტიურია. რა მონაცემები გაქვთ თქვენ ზუსტად, რამდენად ნაკლებია წინა წელთან შედარებით და ხომ არ არის უკვე გამოცოცხლების ტრენდი 2021 წელს? პირველ რიგში აქვე დავაზუსტებ, როცა ინდექსს ვითვლით ჩვენ დოლარში არის ეს ინდექსი, ანუ დოლარში ტიპიური სახლის გასაყიდ ან ქირის ფასს უყურებთ ჩვენ და არალარში, ამიტომ ეს გაურკვევლობა არ მინდა რომ მაყურებელს დარჩეს. რაც შეეხება ქირას, დაახლოებით 10-12%-ით არის 2020 წლის განმავლობაში დაცემული ქირის ფასის ინდექსი, ასე ვთქვათ, თბილისის მასშტაბით. რამდენად არის 2021 წლიდან თქვათ რაღაცა ვაქცინაციის პროცესის ტემპების და ამ ყოლაფრიდან გამომდინარე გააქტიურებულა მოთხოვნა უფრო მეტად, თუ თქვათ ეს ისევე მნიშვნელოვანია, რაც იყო 2020 წელს? ანუ აქ თქვენ შეეხეთ იმას, რამდენად ტურისტულ ნაკადებზე დამოკიდებულია თუ არა კონკრეტული გააქტიურება, ზოგადად სტუდენტების და ასე შემდეგ, მის რეალურად ქირაობს საქართველოში უძრავი ქონების. ანუ ესე იგი, ეს აღდგენა, ასე ვთქვათ, დამოკიდებული იქნება რომელ სეგმენტზე იყო. თუ არის ვთქვათ უნივერსიტეტთან ახლოს ფართი, რომელიც ძირითადად სტუდენტებზეა, მაშინ ეს დამოკიდებული იქნება რამდენად ვთქვათ სწავლის პროცესი ფიზიკურ სივრცეში აღდგება და ვთქვათ დაუბრუნდებიან სტუდენტები ამ თავის სასწავლო გარემოს და აღადგენენ, ასე ვთქვათ, თავის მოთხოვნას უძრავი ქონებაზე. არის ადგილები, სადაც უფრო ტურისტული ნაკადების ხარჯზე ხდებოდა, ასე ვთქვათ, მაღალი ქირის ფასის შენარჩუნება.
ეს ალბათ უფრო გვიან აღდგება, რადგან ტურიზმი. Და ბოლოს მინდა რომ მკითხოთ ძალიან მოკლედ, ლარის გაუფასურების ფონზე როგორია მოლოდინები ფასების კუთხით, რამდენად შეიძლება თქვა ველოდოთ, იმიტომ რომ დაწყებულია თითქოს ეს პროცესი, სამშენებლო კომპანიებიც აცხადებენ, რომ უკვე მოუწიათ ფასების ზრდა ამ კუთხით მოლოდინები როგორია. დიახ, ამ ნაწილში, ანუ ზოგადად, როდესაც ინდექსს უყურებთ, ანუ შეგვიძლია ლარში და დოლარში შევხედოთ, თვითონ აღდგენის პროცესი, ანუ ბაზრის და ზოგადად ადაპტირება, ასე ვთქვათ, ახალ სიტუაციასთან, ჩვენ ხედავთ, რომ ნელა ხდება. მათ შორის სუბსიდირების პროგრამამაც შეუშალა ბაზარს რაღაც ახალი წონასწორობის და წონასწორული ფასის პოვნაში. ეხლა შედარებით ნელა, მაგრამ ის მომენტიც დადგება, როდესაც ადამიანების შემოსავლები, რომლებთაც აქვს ლარში, ისინიც ანუ მათი მოთხოვნა ბუნებრივია, რომ უნდა შემცირდეს, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ქვეყნის მასშტაბით ეკონომიკურ არის პარალელურად მნიშვნელოვნად შემცირდა, ასე ვთქვათ, ის შემოსავლები, რასაც ადამიანები იღებენ. ამიტომ ლარის გაუფასურება ერთის ხრივ გავლენას ახდენს მიწოდების ხარეს, უძვირებს ნედლეულის გამოყენებას სამშენებლო კომპანიებს, მეორეს ხრივ ურტყამს მომხმარებლებს, ანუ ამცირებს მოთხოვნას. და იქნება გაიზრდება მაინც ამური გაუთვალისწინებელი. რეგისტრით, როგორც ეკონომისტებს ხშირად გვაშაყირებენ ხოლმე, ანუ მე შემიძლია გითხრათ ორი ხარი, მაგრამ პროგნოზი რომ მიწოდების კლება გადაწონის მოთხოვნის ვერ გითხრით. მადლობა რომ იყავით ჩვენ სტუმარი გიორგი პაპავა. ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი პასუხობდა საქმიანი დილის ბოლო ბლოკის შეკითხვებს.